Ναι. Έχα τάψ μοβικό. Ზუდუ ბანდა, მოგესალმებით. დღეს არის 14 თებერვალი, ვალენტინობა და დღეს უნდა გავუკეთო ჩემს შეყვარებულს ძალიან მაგარი სიურპრიზი. შეიძლება ვიღაც ეგონოს რომ ძალიან მაგარი არ არის, მაგრამ დეას ძალიან უნდა რომ გაიკეთოს ჭიბზე პირსინგი და რაღაც გარკვეული მიზეზების გამო არ გაიკეთა. საღო! საბა. რომ მოიცა ერთი წამი მე მგონი წერეთელზე მოგვიწევს გასვლაც, მაგრამ აქ უკვე დავიწყე იმის დაზუსტება, სადაც ნოყოფილიყო ჩემი ვითომ საქმიანი შეხვედრა, ასე რომ ეჭვი არ შეპარვია დეას არაფერში, ხო და ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. წერეთელზე მოვედით. Так, ყველას ვუთხარი რომ მეთქი მაღაზიაში უნდა გავიარო და გამომყოლოდნენ. პლუს საქმეც 2 წუთის იყო, რაღაცაზე ხელი უნდა მომეწერა და უკან წამოსულიყავი ამასობაში კი როგორც ხედავთ პირსინგის სალონთან ამოყავით თავი, სადაც აი ესა გონი. ამ მომენტში დიას ძალიან გაუკვირდა და ცოტა დაიბნა, ვერ მიხვდა მან დრა საქმიანი შეხვედრა უნდა მქონოდა და დადგა დრო რომ მეთქვა სად მივიყვანე. პირსინგს იკეთებ ჭიპზე. მაგა დავიკეთე. და მეშია. მოდი, ამო. ვენე გიქნება. ტია მარჩია ეს ხო? აუ თუ ვიკიულე. აუ ბოლო დიგიტალი რო. ეს ხო? ხო, ხოლმეზია. არ გიქოი და ეხა კარებს არა. ანუ ხო მოვედით და რო ხედე მე არ სტუდიაში რა უნდა იმ. ვერ მიუ. ხაზომებს აიღებენ. და და მომეშო მაქსიმალურად. კარგი. აუ ეხა მეხურეთ ავს მე მომკონ. არა, არ გიქნება. დავშვებ. ბოცან ზად იქნება მითხარ და დავიწყებ. აუ ხა. აუ რო ვიყვი რო. რა პრობლემა? კაი ვლოგი გამოვა. მსაით ხარ? აბა მიდი. კი ბატონო. მარჩა. ფაიმე, ეხა თავს მოვიკლო. ბატონო მტკივა. შოვა მტკივა. არა მტკივა. მარჩა. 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 უკვე მინდა. მართლა მარჩა? მარჩა ეხა ბურთს დავაბნე. გაგიხარდა? რა, ეხა ვიტირებ. მოდი. ჩემთან მოდი პირველი შედეგი მეორე დავინახო. ძალიან მოგიხდა. მოდი ახლოს. ძალიან ხარია. კარგად. ჰა. სასიყვარულო სცენა დაიწყო. წავედით ახლა მართლა ისე. ნახე. სამ კაია. თუ რა დაჭირდა ამირეკეთ. ჭიპი გავიხდი, გავიხდი და ნიკამ. უნდა გაიხდი და დაუბასია. ხო, შემთხვევით კოჭი უნდა გაიხდი და ჭიპი გამეხრეტა. ესე ჩემი ყვაყოფილი შეყვარებული მართლა ძალიან დიდი ხანი უნდა და საბოლოოდ მიიღო ხო? მოდი. შვეც კი ხარი. საფოს არ უთხარ, სარე მომკლა. საფოს უთხარი. რა უთხარი? დედა ჩემი ეღადავებოდა დეას რომ კარისე ჭიპს თუ გაიხრიტავს თახში აღარ შემოგიშო. ხო და დედა ჩემსაც უთხარი მეთქი დღეს ესე დეა უნდა წავეყვანო, არ უთხრა ისე თქვა და აი საჩუქარი ასეთი ვიცი. ჩემი აზრით ძალიან მაგარი საჩუქარი იყო. აუ ხომ მიხდება? ოღონდ რა შეგრევია? აუ ისე თქვი დედა.